გამარჯობათ. მე მგონი გავედით ეთერში. დაგელოდებით, სანამ ყველა შემოვა. მე გახლავართ მანანამ გალობლიშვილი, რეპროდუქციული მედიცინის და უშვილობის ცენტრის ხელმძღვანელი. მე ვარ ექიმი რეპროდუქტოლოგი და დღეს გვაქვს ჩვენი მორიგი ლაივი. და თემა მთავარი, ჩვენი მთავარი თემა ეს არის სასაკურველია უშვილობა და გინეკოლოგიური დაავადებები, რომლებიც დაკავშირებულია შვილოსნობასთან. ჩვენი კლინიკა აგრძელებს მუშაობას ჩვეულ რეჟიმში, ვერ ვიტყვით, მაგრამ სრული დატვირთვით. დღევანდელი მოთხოვნილების შესაბამისად და ასევე გვაქვს კლინიკაში აქციები, შეგიძლიათ ჩაეწეროთ ამის შესახებ ინფორმაცია, შეგიძლიათ მოიძიოთ ჩვენს გვერდზე და დარეკოთ კლინიკის საკონტაქტო ტელეფონზე. ეხლა გითხოვთ ყველას, ვისაც გაქვთ რაიმე შეკითხვა შვილოსნობასთან დაკავშირებული, ორსულობის თვითნებით შეწყვეტასთან დაკავშირებული, ან რაიმე სახის გინეკოლოგიურ პრობლემებთან, იქნება ეს ლაპარასკოპია, ჰისტეროსკოპია, დიაგნოსტიკასთან, შეგიძლიათ მომწეროთ, კითხვები დაწერეთ კომენტარების ველში და მე შევეცდები თქვენს კითხვებს, შევეცდები ყველას უპასუხო. მე მგონი უკვე შემოგვიერთა, ნელ-ნელა უფრო მეტი ადამიანი შემოდის ეთერში. და გისმენთ. ნადა. დიახ, პირველი კითხვა არის შეწყვეტილ ორსულობასთან დაკავშირებით. შეგძლიათ მიზეზებზე ისაუბროთ შეწყვეტილი ორსულობის? ორსულობის შეწყვეტა, ეს არის 20 კვირამდე, როდესაც ხდება ორსულობის თვითნებითი შეწყვეტა. ეს შეიძლება იყოს სპონტანური, ანუ შეიძლება იყოს შემთხვევა, არანაირი პრობლემა ვთქვათ არ ქონდეს ქალს, მაგრამ მიზეზი იყოს დაუდგენელი, მაგრამ არსებობს კიდევ ესეთი ორსულობის შეწყვეტა განმეორებითი, ორსულობის განმეორებითი თვითნებითი შეწყვეტები. ალბათ ბევრ თქვენგანს გაუგია ან სამწუხაროდ თავად აქვს გამოცდილი ისეთი მდგომარეობა, როდესაც ორსულობა დგება, ანუ ორსულობის დადგომის პრობლემა არ არსებობს, მაგრამ არის პრობლემა იმისა, რომ ეს ორსულობა განვითარდეს. ანუ დგება ორსულობა და გარკვეულ პერიოდში ის წყდება თავისით. იქნება ეს 3 კვირაზე, 8 კვირაზე, თუ 10 კვირაზე. უფრო მეტად ესეთ შეწყვეტები ხდება 12 კვირის ვადამდე. მიზეზები, ძირითადად მიზეზები შეგვიძლია დავყოთ 3 ძირითად ნაწილად. ეს არის პირველი, ეს არის გენეტიკური ცვლილებები ქრომოსომაში, როდესაც ხდება ქალისა და მამაკაცის უჯრედის შერწყმა, აქ შესაძლებელია იყოს გენეტიკური, ანუ უჯრედებში იყოს ცვლილება, რამაც გამოიწვიოს სხვადასხვა გენეტიკური დაავადება და ამის გამო მოხდეს შეწყვეტა ორსულობის ადრეულ ვადაზე. მეორე მიზეზი ეს შესაძლოა იყოს იმუნური თავისებურება დავარქვათ ქალის ორგანიზმის, ალბათ თქვენ გაგიგიათ ესეთი ანტიფოსფოლიპიდური სინდრომი, თუმცა მისი დიაგნოსტირება საკმაოდ რთულია დღეს, რომც ნუ ამაზე შორს რომ ვილაპარაკოთ, ეს არის იმუნური თავისებურება ორგანიზმის და მარტივი ენით რო აგიხსნათ, ეს არის როდესაც ორგანიზმი ნაყოფს იღებს როგორც უცხო სხეულს და გამოიმუშავებს მის საწინააღმდეგოდ ანტისხეულებს და ამიტომ ხდება ნაყოფის დაღუპვა. წარმოიქმნება პატარა ტრომბები, ტრომბოზები, ტრომბი ეს არის გასხელება სისხლის იმ ადგილას, სადაც ნაყოფია მიმაგრებული და ხდება ორსულობის ნაადრევი შეწყვეტა. მესამე მიზეზი ეს შეიძლება იყოს საშვილოსნო ზღვრის სხვადასხვა პათოლოგია. იქნება ეს მიომა, მიომა, ფიბრომა, კვანძი, ეს ერთი და იგივეა, რომ იცოდეთ, ხშირად მეკითხებიან, სინონიმებია. შეიძლება იყოს პოლიპი საშვილოსნო ზღვრის ან საშვილოსნო ზღვრის თავისებური ფორმა. იქნება ეს ორქიანი საშვილოსნო,
ტიხრით, ან რაღაც შეხორცებითი ტიხრით და აი აქედან გამომდინარე გამოკვლევებსაც ვაწარმოებთ აი ამ სამი მიმართულებით. გისმენ? აი ინტერესად როდის იქნებით ზუგდიდში და ბათუმში კონსულტაცია? ზუგდიდში და ბათუმში ვიქნები კონსულტაციაზე ჩამოვალ მაშინ, როდესაც მომცემ საშუალებას დღევანდელი მდგომარეობა თქვენთვის ცნობილია. როგორი სიტუაცია, აი როდესაც იქნება უკვე თავისუფალი გადაადგილება და მაშინ შეძლებ ალბათ ჩამოსვლას ბათუმში და ზუგდიდში კონსულტაციებზე და გავაგრძელებ იმ ყოველთვიურ ჩემ კონსულტაციებს, რომელიც ადრე მქონდა. ასე ვაინტერესებ თქვენ დახტება თუ არა უროლოგიური გამოკვლევები კლინიკაში. უროლოგიური გამოკვლევა, დიახ, ეს მამაკაცის მხრივ მეკითხება. ხო, დიახ, კი, ჩვენ გვყავს უროლოგი, ანდროლოგი, რომელიც მკურნალობს მამაკაცებს უროლოგიური სუთა უროლოგიურ პათოლოგიებს, დიახ. თუ ქალშვილი უკვე ყავს გაჩენილი ცოცხლად ბუნებრივი ორსულობით, რამდენად მაღალია პროცენტობა ინვიტრო შემთხვევაში 26 წლის ასაკში? თუ ქალშვილი უკვე ყავს გაჩენილი ბუნებრივი ორსულობით, რამდენად მაღალია პროცენტობა ინვიტრო შემთხვევაში 26 წლის ასაკში? ალბათ ინვიტროს გაკეთება. იცით, ანუ ქალს, რომელსაც აქვს, მე ესე გავიგერ, ქალს, რომელსაც ყავს შვილი, რომელიც გააჩინა მან ბუნებრივად ყოველგვარი პრობლემის გარეშე, მაგრამ რაღაცა პერიოდის შემდეგ დაჭირდა ინვიტრო განაყოფიერება და რამდენად რა შანსები აქვს მას ინვიტრო განაყოფიერების დროს. მინდა გითხრათ მარტივად მოკლედ, რომ ამას არ აქვს მნიშვნელობა, მან ბუნებრივად პრინციპში არ აქვს მნიშვნელობა, მან ბუნებრივი ორსულობა ჰქონდა თუ არ ჰქონდა, გააჩნია რა მიზეზით, მთავარი ეს არის, რა მიზეზით დადგა აუცილებლობა იმისა, რომ უნდა ჩატარდეს ინვიტრო განაყოფიერება. ეს არის მილების გაუმტარობა მაგალითად, თუ ეს არის კვერცხუჯედების მარაგის შემცირება, ხო? აქ მიდგომა უკვე განსხვავებული. მაქვს დიაგნოზირებული პოლიკისტოზი. 4 თვის განმავლობაში არ მომცვლია მენსტრუაცია. ორსულობა არის გამორიცხული, რამოდენიმე ტესტი გავიკეთე, რა შეიძლება რომ ეხლა მოვიმოქმედო. პოლიკისტოზი აქვს და 4 თვის განმავლობაში არ მომცვლია ციკლი და ორსულად არ არის. პოლიკისტოზური საკვერცხების სინდრომზე ჩვენ ხშირად გვაქვს მქონია საუბარი და ისე გავმეორდები, ეს არის მდგომარეობა, როდესაც გარკვეული ცვლილებების გამო საკვერცხის სტრუქტურაში, რომლის დანახვა და დიაგნოსტირება საკმაოდ მარტივია ეხოსკოპიურად, ხდება ჰორმონების არასწორი გამოყოფა, ანუ ირღვევა ბალანსი ჰორმონების და ასეთ შემთხვევაში ქალებს ხშირად აწუხებთ მენსტრუაციის გადაცდენები, აწუხებთ ჭარბი წონა და უშვილობა. ესე იგი, მთავარი მიზეზი ამ მდგომარეობისა, მდგომარეობს იმაში, რომ საკვერცხები, რომელიც სტრუქტურულად არის შეცვლილი და როგორც ვახსენე ეხოსკოპიურად მისი ნახვა საკმაოდ მარტივია, პოლიკისტოზურ საკვერცხებს უწოდებენ მას, არ ხდება ოვულაცია, ან ხდება ძალიან იშვიათად. ამის გამო ორსულობის მიღწევა არის უფრო გართულებული, ორსულობა მიღწევა, ვერ ვიტყვი, რომ პოლიკისტოზური საკვერცხების ფონზე შეუძლებელია, შესაძლებელია, მაგრამ უფრო გართულებულია, ვიდრე სხვა შემთხვევაში. მკურნალობა შეიძლება საკმაოდ კარგი შედეგი აქვს მკურნალობას, თუ ის წარიმართება სწორად. ხლამიდიოზის სიმპტომები როგორია, რა ანალიზით ისმევა დიაგნოზი და პაპ ტესტში გამოჩნდება თუ არა? არა, ქლამიდიოზი პაპ ტესტში ვერ გამოჩნდება, არსებობს სხვადასხვა გამოკვლევები ლაბორატორიული ქლამიდიოზზე, რასაკვირველია, ყველაზე უფრო ზუსტი ეს არის PCR მეთოდით. PCR მეთოდით ქართულად. ერთი კვერის ციკლის გადაცემიდან როდის უნდა მივაკითხოთ პირველ ექოსკოპიურ კვლევას, რომ გამოვიცხოთ გარე ორსულობა? თუ გადაცდენა არის მენსტრუაციის,
ერთი კვირიდან უკვე 7-10 დღეში უნდა აუცილებლად მიმართოთ ექიმ გინეკოლოგს კონსულტაციისთვის. აინტერესებს გარკვეულ დიეტებს ნიშნავ თუ არა ორსულობის დროს და როგორ უნდა იყვებოს ორსულა? Расакрулия орсулобис дрос ძალიან მნიშვნელოვანია ყובה ისევე როგორც არაორსულობის დროს და ისევე როგორც იმ ქალებისთვის განსაკუთრებით რომელთაც აწუხებთ უშულობის პრობლემა, იმიტომ რომ ჭარბი წონა იწვევს ხელს უწყობს უშულობას, თქვათ ესე. ყובה როგორია? ყובה ეს არის ჯანმრთელი ყובה, ეხლა რომ ამაზე ვისაუბრო ძალიან ბევრ დროს წაიღებს, დაგვარტყმებს, ამიტომ მოკლედ გეტყვით, რომ ეს არის ჯანმრთელი ყובה, არავითარ შემთხვევაში შიმშილი, აი ეს არის ბევრი სითხე დღის განმავლობაში და ოთხჯერადი ყובה. ორსულმა ესე უნდა იყვებოს. ცომეული თავისთავად ნაკლებად და ცილები ეს არის ხორცი, კვერცხი, ბოსტნეული დიდი რაოდენობით შეიძლება და ხილი. და პურეული, ну ანუ მარცვლეული, ასევე ზომიერი რაოდენობით. ისევ აინტერესებს ბათუმში კონსულტაციაზე უროლოგს ვინმეს გაუწოდით? ვერ გეტყვით. ახლავე ვერ გეტყვით ესე პირდაპირ არ ვიცი. ორსლათ ვიყავი 4 თვის, ნაყობს აღმოჩნდა ხერხემლის მალების დაშორება. შობა მომაშორეს ნაყობი. ვიმშობიარე 6 თვემდე. 2013 წლიდან აღარ დაორსულებული ვარ. ბევრჯერ ვინკრნა სხვადასხვა ექიმებთან და სერიოზული არაფერი არ მქონდა. ერთი წუთით ბოდიში, ანუ ერთი ორსულობა იყო. კი, ერთი ორსულობა იყო 4 თვის ვადაზე აღმოჩნდეს ეს პრობლემა და ანუ ხელოვნურად იმშობიარეთ მე როგორც მივხვდი და ამის შემდეგ ორსულობა არ დამდგარა. რამდენი ხანია რაც არ დამდგარა ორსულობა და რამდენი ხანია რაც თავს არ იცავთ ორსულობისგან 2013 წლიდან დღემდე. ეს არის მეორადი უშულობა და ამისთვის საჭიროა ექიმი რეპროდუქტოლოგის კონსულტაცია და სათანადო გამოკვლევები, რომლითაც უნდა დადგინდეს მიზეზი თუ რატომ არ დგება ორსულობა. შემდეგ კითხვა არის, ხელის ნაადრევ გახსნას რა იწვევს, როცა ვირუსები და ინფექცია გამორიცხულია? ხელის ნაადრევი გახსნა, ხო. ეს უკვე სამეანო ის არის პრობლემები, ანუ ორსულობის პრობლემები. ხშირ შემთხვევაში არის შეუძლებელი ამის მიზეზის დადგენა და არსებობს საპროფილაქტიკო მეთოდები, რომელსაც გამოვიყენებთ ყელის ნაადრევი გახსნის დროს და ამავე დროს გასათვალისწინებელია წინა ანამნეზი, რომელიც ორსულს ჰქონდა. D ვიტამინის ნაკლებობა შეიძლება თუ არა ნადრევშობიერობა გამოიწვია? ვერ ვიტყვით ესე პირდაპირ, აი D ვიტამინის ნაკლებობამ გამოიწვია ნადრევშობიერობა. ვერ ვიტყვით ესე. ხშირ შემთხვევაში ნადრევშობიერობა არის რამდენიმე მიზეზის ერთობლიობა. პოლიკისტოზის დროს რამდენად კარგი მედიკამენტია ინოფოლიკი? გაუწევთ თუ არა რეკომენდაციას? ხო, ну ეხლა იცით რა არის ეს კონკრეტულ მედიკამენტებზე ვერ ვისაუბრებთ ეთერში. ეს უნდა ესეთნაირად მithumetes ეხლა დანიშნულების მოცემა არ არის რეკომენდირებული, თქვენს გესმით აქედან რომ ეს კარგია, ეს ცუდია. კარგია იმ შემთხვევაში თუ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ქალს ეს ჭირდება. შეიძლება იგივე პრეპარატი მეორე ქალისთვის იგივე პოლიკისტოზის შემთხვევაში არ იყოს მიზანშეწონილი. შემდეგ კითხვა არის პოლიკისტოზზე. ფარისებრ სხვა დანიშნული ჰორმონები არის ნორმაში, მხოლოდ პროლაქტინი მაქვს ცოტა მომატებული. ნემსი დროჯერ გავხედეთ ფოლიკული და გასტა, თუმცა არ განაყოფიერდა. შესაძლებელია პროლაქტინის გამო არ განაყოფიერდა კვერცხუჯრედი? იცით რა არის პროლაქტინის მაღალი პროლაქტინი საერთოდ ხელს უშლის რასაკვირველია ოვულაციას, მაგრამ აქ უკვე ექიმმა კლინიციისტმა უნდა გაარკვიოს ეს
მომატება, მაღალი პროლაქტინი რასთან არის დაკავშირებული, შეიძლება ეს იყოს ემოციური ფონი, ძალიან ხშირად გაჩნია რამდენად არის ის მომატებული, მაგალითად თუ ნორმა 20-მდე და აქვს 23 და 25, ეს არ არის საგანგაშო, მაგრამ თუ არის თქვათ 50 და ასე შემდეგ, ნუ მაშინ იქ სხვა მიდგომაა. ეხლა რაც შეეხება იმას, შეიძლება თუ არა მაღალმა პროლაქტინმა გამოიწვიოს უშვილობა. Ну, ერთმნიშვნელოვნად და მშრალად თუ ვიტყვით, კი შეიძლება. მაგრამ ის რომ პოლიკისტოზი აქვს ქალბატონს და ორჯერ ჩაიტარა სტიმულაცია, მაგრამ მორსულობა არ დადგა, პირველი მინდა ვთქვა რომ ორი ჩატარებული მონიტორინგი, ორი ციკლი, ანუ ხო, ეს არის ორი შანსი ორსულობის, მხოლოდ ორი. ეს არის ცოტა. მართალია დროის ხანგრძლივობით ეს დიდია, იმიტომ რომ ორი შანსი, თქვენ წარმოიდგინეთ, ეს არის 60 დღე თითქმის, ხო, ორი თვე, ამიტომ ეს ბევრია და ეს ფსიქოლოგიურად ცოტა რთულია ესეთი უშულობის მქონე წყვილისთვის, მაგრამ ეს ასეა, ვერაფერს ვიზამ, ეს არის მხოლოდ ორი შანსი და ეს არის ძალიან ცოტა. არის პაციენტები, რომლებიც ჩაიტარებენ მაგალითად მკურნალობას, შემდეგ გეგმავთ ორსულობას და ისინი მაინც და მაინც ელოდებიან, რომ პირველ ან მეორე ციკლში მოხდეს ორსულობა. შეიძლება მოხდეს, მაგრამ შეიძლება მოხდეს მეოთხე, მეხუთე ციკლში. გასაკვირია, ამასაც აქვს თავისი, ხა ვიციკეთებს, მონიტორინგებს იმათ უფრო კარგად ესმით ალბათ ჩემი, რომ გასაკვირია, ამასაც აქვს თავისი რაღაცა საზვარი, ხო? რამდენი ხანი შეიძლება, რომ ეს მონიტორინგები ჩავატაროთ და ამას უკვე თქვენი ექიმი, მე პირადად ჩემ პაციენტს ყოველთვის ვეუბნები. დიახ, ამაზე ისაუბრეთ, მაგრამ ცოტა კონკრეტულად თუ შეძლო პასუხი გავცე პაციენტზე. ვარ 40 წლის, ყავს ერთი შვილი. 5 წელია ცდილობ მეორეზე დარჩენა. ჩავიტარე ყველანაირი გამოკვლევა, ყველაფერი რიგზე მაქვს. ხუთი წელია არ ორსულდება, ერთხელ ქონდა ორსულობა და ყველაფერი ჩაიტარა, ყველაფერი ნორმალურია და ორსულობა არ დგება და აქვს თუ არა შანსი. აი ესეთი კითხვა არის, რომ არ ვიცი და უპასუხოთ. მოდით მაშინ ესე შეგეკითხებით. თქვენ ჩაიტარეთ ყველა, აი ძალიან ხშირად პაციენტები მოდიან და ამბობენ, რომ იცით, მე ყველაფერი ჩავიტარე, აბსოლუტურად ყველაფერი ნორმაში მაქვს, მაგრამ ორსულობა არ დგება. ვერ ვიტყოდი 100%, მაგრამ დაახლოებით 90% შემთხვევაში, როდესაც მე ჩავეძიები მის ისტორიას, აღმოჩნდება, რომ მას აქვს ჩატარებული, ძალიან ხშირად არ აქვს ჩატარებული ის მთავარი და ძირითადი, რაც ჭირდება ყველა უშვილო წყვილს. ამიტომ პირველ რიგში აქ გასარკვევია თქვენ ნამდვილად გაქვთ თუ არა ის გაკეთებული, რაც უნდა გაგეკეთებინათ და რა შედეგები მოგცათ იმან, რაც გაიკეთეთ. ამავე დროს კი არა და ყველაზე მთავარი, ასაკიც გაინტერესებს, იმიტომ რომ შეიძლება ყველაფერი აბსოლუტურ ნორმაში ქონდეთ, მაგრამ ასაკის გამო ორსულობის შანსები იყოს ძალიან დაბალი. და ანუ ეს არის გასარკვევი, უნდა გაიაროთ ექიმი რეპროდუქტოლოგის კონსულტაცია. თუ არ არსებობს ბუნებრივი ორსულობის რამდენი პრობლემა, უბრალოდ სურვილი აქვს პაციენტს ინვიტროთი დაორსულდეს, მაგ შემთხვევაში რამდენად მაღალია შანსი ინვიტროთი დაორსულდეს? ხო, მივხვდი რას გეკითხება, ანუ მას უნდა პირდაპირ დაორსულდეს ინვიტროთი, მიუხედავად იმისა, რომ არ აქვს პრობლემა ბუნებრივად დაორსულდეს და როგორი შანსები აქვს. უფრო მაღალი შანსები აქვს იმასთან შედარებით, რაც ბუნებრივად შეიძლება დაორსულდეს ეს კონკრეტული ქალბატონი. სოკოდავადებზე შეიძლება რომ ისაუბროთ განწყობაზე. Ну, სოკოზე იცით რა არის, სოკოზე ვიტყვი ასე, რომ სოკო ეს ყოველთვის არ ნიშნავს ინფექციას, ეს არის ნორმალური ფლორა. საშოს ფლორა ნორმალური შეიძლება არსებობდეს, იყოს, მაგრამ გააჩნია რა რაოდენობით, ну ამას უკვე ჩვენ ლაბორატორიულად ხედავთ, მაგრამ თავრესი ეს არის ასევე კლინიკურად როგორი გამოვლინება აქვს. ანუ აწუხებს თუ არა ქალს გამონადენი ქავილი ან წვა,
ან ვთქვათ, კოლპოსკოპიური დათვალიერებისას არის თუ არა ათრბითი სურათი. შემდეგ კითხვა არის, პაციენტი ორსულად 7 კვირამდე ECHO-ზე დასტურდა გარე ორსულობა და სასწრაფო ოპერაცია ჩაუტარეს. თან კისტა იყო მარცხენა საკვერცხეზე და მომაცილეს. ეს ჩემი პრობლემა, შემიშლის ხალს შვილის აყოლაზე და შესაძლებელია თუ არა ამის მერე მეორჯერ მეყოლა შვილი. ალბათ კისტაზეც კითხულობს. აა, იცით როგორ არის? ხო, მე მივხვდი, რომ იყო ორსულობა, გარე ორსულობა, მარცხენა, ნუ რომელი მილი იყო, ეგ არწერია, რომ ნუ თქვათ, მარცხენა ანუ. კარგით, 1 მილი ალბათ ამოიღეს ამ გარე ორსულობის დროს და ამოიღეს ასევე საკვერცხე, ხო? ამბობთ. აქ ძალიან მნიშვნელოვანია ერთი რამე. თუ მილი და საკვერცხე კისტა ამოიღეს, მარცხენა კისტა ამოიღეს, თუ კისტა ამოიღეს, მაშინ არანაირი პრობლემა არა, ხო არსებობს მეორე მილი. ხო? ქალს აქვს 2 მილი, შეიძლება დაორსულდეს ან 1 მილით, ან 2 მილით. მართალია, როდესაც 1 მილი არ არის, მას განახევრებულია, ასე ვთქვა, დაორსულების შანსი, მაგრამ შანსი მაინც არსებობს, თუ ის მილი არის გამტარი და ჯამთელი. მე აი ესეთ ზოგად რეკომენდაციას მოგცემდით, რომ ამ ოპერაციის შემდეგ შეიძლება გარკვეული პერიოდი, ვთქვათ, 1 მილი ხომ არის, გარკვეული პერიოდი დაგეგმოს ორსულობა, ესეც გააჩნია ასაკს, როგორია, არ ვიცი, თუ ახალგაზრდა და თუ აქვს კიდე დრო, დაგეგმოს ორსულობა, თუ არ დადგა, მაშინ უკვე მიმართოს ექიმ რეპროდუქტოლოგს. და იქ პირველ რიგში უნდა მოხდეს აი იმ 1 მილის, რომელიც თქვენ გაგაჩნიათ, მისი გამოკვლევა არის თუ არა ის გამტარი და ჯამთელი. ანტიფოსფოლიპიდური სინდრომის გამოსარიცხად რა კვლევები უნდა ჩაიტაროს პაციენტმა? არსებობს ანალიზების ჩამონათვალი, არის ჩვენ კლინიკაში, შეგიძლიათ მომძანდეთ ან დარეკოთ და მოგახსენებთ. ნახო, მაგრამ მოდით ერთ რაღაცას ვიტყვი, თუ შეიძლება ხო სანამ შემდეგ კითხვაზე გადავალთ. ესე იგი ანტიფოსფოლიპიდური სინდრომი. ეხა მეკნებოდა ესეთი შეკითხვა, რა მიზნით უნდა ჩაიტაროთ? ალბათ მე ვფიქრობ, ვარაუდობ, რომ თქვენ გქონდათ თვითნებითი შეწყვეტა ერთი ან რამდენიმე ორსულობის და ამიტომ ფიქრობ თან ექიმა გითხრათ, რომ არის გასაკეთებელი ანტიფოსფოლიპიდურ სინდრომზე გამოკვლევები. დიახ, კი, გასაკვირველია, შეგიძლიათ, საჭიროა და შეგიძლიათ გაიკეთოთ, მაგრამ მიუხედავად ამისა, ეს როგორი პასუხიც არ უნდა მოგცეს ანტიფოსფოლიპიდური სინდრომზე გაკეთებულმა ანალიზმა, პრაქტიკულად ჩვენი მიდგომა, ექიმის მიდგომა ამ პაციენტისადმი არ იცვლება. კლინიკურ მიდგომას გულისხმობ, ხო? ანუ მართვა ორსულობის უშვილობის და შემდგომ ორსულობის არ იცვლება. უბრალოდ, ну, ვითვალისწინებთ, რომ არის, თქვათ, ეს სინდრომი ან რაღაც ნიშნებია, მაგრამ მკურნალობა მაინც იგივეა. რამდენიმე ტესტი კითხვა შემოვიდა გენეტიკურ ტესტებზე და ანალიზებზე, ანუ აუცილებელი თუ არის თუ არა სკრინინგების ჩატარება. კონკრეტული კითხვა ასევე არის 26-27-28 წლის ცოლქმარია და ამ ასაკში რამდენი 27-დან 32-მდე. ხო, ამ ასაკში აუცილებელია გენეტიკური სკრინინგი. აუცილებელი არ არის, აუცილებელი და სასურველია იმ შემთხვევაში, გარკვეული ტესტები და გარკვეული გამოკვლევები კეთდება და ეს აი ესეთი სტანდარტით არის გათვალისწინებული. მაგალითად, თუნდაც ეხოსკოპიური გამოკვლევა ბევრ ორსულს ალბათ გაუგია, კისრის ნაოჭი, ცხვირის ძგიდე, რომელსაც ჩვენ ვუყურებთ სადღაც 12-13 კვირაზე ამ დროს ჩანს და ეს არის აი ესეთი პირდაპირი ნიშანი, არ არის თქვათ რაღაც გენეტიკური დარღვევების, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში ის მიუნიშნებს გენეტიკურ დარღვევას. მაგრამ არსებობს კიდევ სხვა ტესტები, არის 10 კვირაზე კეთდება, რამდენიმე საკმაოდ კარგი ტესტები და საქართველოში კეთდება ეს ტესტები ჩვენთან, მაგრამ აუცილებელი, რაც შეეხება აუცილებლობა, არსებობს იმ შემთხვევაში, თუ ასაკი წყვილის არის 20
13-14 წლის ზემოთ და ასევე ანამნეზიდან გამომდინარე ისტორიიდან, ანუ ადრე ჰქონდა ვთქვათ პაციენტს ესეთი პრობლემები, ან ოჯახური რაღაცა გენეტიკური ისტორიიდან გამომდინარე, ან უბრალოდ პაციენტის სურვილით. თუ პაციენტს აქვს სურვილი, ნებისმიერ შემთხვევაში შეგვიძლია რასაკვირველია შეუძლია ჩაიტაროს ეს გენეტიკური ტესტი. ეხლა რომელ კვირაზე, რომელი სხვადასხვა ტესტებია, რომელი ჯობია თუ რომელი რა შემთხვევაშია უკეთესი, ეს უკვე ამას პირადად ექიმი გადასაუბრებად და კეთებით. შემდეგ ისაუბროთ რა უშლის ნაყოფის მიმაგრებას. ნაყოფის მიმაგრებას რა უშლის ხელს? ანუ ესე ვთქვათ, მაშინ რა უშლის ხელს ოსულობის შეწყვეტა, რატო ხდება, ხო? რატო არ მიმაგრება ნაყოფი ჩვენ? ეს იგივეა, რატო ხდება ოსულობის შეწყვეტა, ხო? უმეტესად ნაყოფის მიმაგრებას პირველ რიგში ხელი შეიძლება შეუშალოს იმან, რომ ენდომეტრიუმი არის თხელი. ეხლა ძალიან ესე სამედიცინო ტერმინოლოგიით რო არ გამომივიდეს, ეს იმას ნიშნავს, რომ აი საერთოდ ქალის მენსტრუალური ციკლი, ვიცით ხო რაც არის, მენსტრუალური ციკლის შემდეგ იწყება ენდომეტრიუმის ზრდა. ენდომეტრიუმი ეს არის ქსოვილი, რომელიც არის საშულოსნოს ღრუში და რომელიც ამზადებს საშულოსნოს ღრუს იმისათვის, რომ დადგეს ორსულობა. და იმისათვის, რომ ემბრიონი მას კარგად მიემაგროს, კარგად თუ ცუდად, მაგრამ მიემაგროს, ამიტომ ის უნდა იყოს გარკვეული სისქის და ასევე, მაგრამ თუ ის იქნება თხელი, თუ ის არ გაიზრდება, მაშინ რაც ამ განაყოფიერება მოხდეს, ის ვერ მიემაგრება საშულოსნოს ღრუს. ენდომეტრიუმი, მენსტრუაცია ეს არის სხვა არაფერი თუ არა ენდომეტრიუმის ჩამოშლა, რომელიც ხდება ჰორმონების ზემოქმედებით. აი ერთ-ერთი მიზეზი ეს არის. მეორე ასევე შეიძლება იყოს საშულოსნოს შიდა პათოლოგიები. მაგალითად, კვანძი, რაღაც ესეთი წარმონაქმნი კეთილთვისებიანი, ეს შეიძლება იყოს მიომა ან პოლიპი. მაგრამ ყველა შემთხვევაში არა, თუ პოლიპი არის ჩაზრდილი შიგნით ხრუში ან მიომა, ან არის ესეთი ტიხარი საშულოსნოს ხრუში. აი ამან ყველაფერმა შეიძლება შეუშალოს ხელი ემბრიონის მიმაგრებას. ამიტომაც საჭირო, როდესაც არის საერთოდ უშვილობა, როდესაც არის ორსულობის თვითნებითი შეწყვეტები ისტორიაში, ერთ-ერთ აუცილებელ და ძირითად გამოკვლევას წარმოადგენს ჰისტეროსკოპია. ჰისტეროსკოპი ეს არის სპეციალური ვიდეოკამერით გამოკვლევა საშულოსნოს ღრუს და მასში რაიმე პათოლოგიის გამოვლენის შემთხვევაში მისი ოპერაციული მკურნალობა იმავდროულად. შემდეგი კითხვა, პაციენტი გწერს, რომ უკვე სამჯერ 16 კვირის ვადაზე შემცლა ორსულობა წლების ნადრევი დაღვრით. სამივე ჯერზე ჰქონდა პაციენტს ლეიკოციტოზი დაორსულების შემდეგ, ლეიკოციტების მაღალი რაოდენობა. რა შეგიძლიათ უთხრათ? სამჯერ შეიძლება 16 კვირაზე? და ლეიკოციტოზი იყო სამჯერ. რთულია, ესეთი რთული ანამნეზის მქონე ქალბატონს აქედან ამევურჩიო, მე კირჩევდი თუ მოგწამდეთ კონსულტაციაზე და ისე გაგესაუბროთ. რამოდენიმე კითხვა შემოვიდა საშულოსნოს პოლიპზე. რამდენად არის საშიში, რამდენად უშლის ხელს ორსულობას და თქვენ კლინიკაში აკეთებთ თუ არა ოპერაციას მოსაშორებლად პოლიპს? დიახ, პოლიპი უშლის ხელს ორსულობას, თუ ის საშულოსნოს ხრუს პოლიპი, ის ხელს უშლის ემბრიონის მიმაგრებას საშულოსნოს ხრუში. ჩვენ ვაკეთებთ ოპერაციას, ეს არის ჰისტეროსკოპია. 2-5 წუთის წინ აღნიშნე, ეს არის ენდოსკოპიური გამოკვლევა, როდესაც სპეციალური ვიდეოკამერით ხდება საშულოსნოს ღრუში შესვლა, მისი დათვალიერება, გამოვლენა იმ პათოლოგიის, მაგალითად პოლიპის, და მისი რეზექცია, ანუ მოჭრა სპეციალური ელექტროდით. არის საკმაოდ ეფექტური და ინფორმატიული, სწრაფი ესეთი
ეფექტური მეთოდი, რომელიც უტარდებათ ქალებს ორსულობის დაგეგმვის წინ, თუ აქვთ მათ რაიმე პრობლემა. შეიძლება თუ ცოტა მეტი ისაუბროთ ორსულობის დროს წყლის მიღებაზე, რამდენი არის ზედმეტი წყლის მიღება და რამდენი არის სასურველი. ეს არის ინდივიდუალური წყლის მიღება. ზედმეტი ახლა გააჩნია წონას, ქალის წონას, გააჩნია ორსულობის მდგომარეობას, ხო, შეიძლება აქ მაღალი წნევებთან გვაქვს საქმე, არამე გართულებულია, გააჩნია ორსულობას როგორია. ზოგადად ჯანმრთელი ორსულისთვის წყალი აუცილებელია. Ну, ძალიან ესე უხეშად რო ვთქვათ, ვთქვათ 2 ლიტრა წყალი ქალი რომელიც იწონეს ვთქვათ 50 კილოზე მეც უნდა დალიოს 2 ლიტრა, ეს არის მინიმუმი. რამდენად სასურველად თვლით ამ პანდემიის დროს, რომ ქალმა დაიწყოს კურნალობა? რა ისი კურნალობა? ორსულობა არ დგება დიდი ხნის განმავლობაში და ვიცით რა არის, ეხლა ნელ-ნელა ყველაფერი იხსნება და უკვე ნელ-ნელა იწყებენ ორსულობის დაგეგმვას, მაგრამ ვიცით რა არის კურნალობა? ორსულობა, როდესაც უშვილო წყვილი მოდის რეპროდუქტოლოგთან, ხო, იმ დღესვე ხო არის გეგმება ორსულობა, ჯერ მოგზანდებით, ჯერ უნდა გაიაროთ კონსულტაცია, შემდეგ უნდა შედგეს გეგმა, რა არის, შემდეგ გაკეთდეს კვლევები და ამის მერე დაიგეგმოს ორსულობა. ეს რასაკვირველია გადასაწყვეტია პირადად წყვილის როგორ ურჩევიათ. ეხლა გარკვეული პერიოდის უკან იყო დრო, როდესაც რა ვიცი, 2-3 კვირის უკან მე მგონი, როდესაც უკვე ინვიტროების ჩატარებაც კი შეჩერდა და არ იყო რეკომენდირებული. ასე ვთქვათ, აკრძალული არა, მაგრამ რეკომენდირებული არ იყო და ბუნებრივია ჩვენს არ ვაკეთებდით თუ არ იყო რაღაც გადაუდებელი ან თვითონ კურნალობის პროცესში არ იყო პაციენტი. რო არ შეგვეწყვიტა. დიახ. რა იცვევს ინვიტრო განაყოფიერების დროს ორსულობის დასაწყისში ჰემატომას? როგორ აუცილებლად ეს პრობლემა? ჰემატომა, ეს არის შედეგი, შედეგი იმისა, რომ არსებობს ორსულობის თვითნებითი შეწყვეტის საშიშროება. და მიზეზი აქ შეიძლება იყოს მრავალი. როდესაც არის ჰემატომა, ჩვენ იქ არის მკურნალობა, ეს ინდივიდუალურადაა. ანუ ჰემატომა, ეს არის უკვე შედეგი რაღაცა პრობლემის, რომელიც მიმდინარეობს ორგანიზმში. დიახ. შემდეგ კითხავთ ისე ორსულობაზე და ფიზიკურ აქტივობაზე, რამდენად ურჩევთ პაციენტს, რომ იყოს ფიზიკურად აქტიური ორსულობის დროს? ან რამდენ თვემდე შეიძლება აქტიური ფიზიკური დატვირთვა? ხო, ესე იგი ორსულობაზე იმდენი კითხვებია, რომ შემდეგ ეთერს ალბათ დაუთმოთ ქეთევან გალობიშვილს, ჩვენს ექიმ გინეკოლოგს, მაგრამ ამ კითხვაზე კი პასუხობთ, კი ბატონო. რამდენად ესე იგი ორსულმა ფიზიკური აქტივობა ივარჯიშოს თუ არა? თუ ორსული, ვთქვათ, თუ ქალი ორსულობამდე არასდროს არ ვარჯიშობდა, მაინც და მაინც ორსულობის დროს ნამდვილად არ არის მიზანშეწონილი, რომ დაიწყოს ვარჯიში, მაგრამ თუ ის ყოველთვის ეწეოდა ძალიან აქტიურ ესეთ ფიზიკურ ფიზიკური აქტივობა ჰქონდა, ვარჯიშობდა, რასაკვირველია ორსულობის დროს შეიძლება თუ ჯანმრთელი და ნორმალური ორსულობა, მაგრამ ცოტა გარკვეული კორექციით, რომელსაც უკვე პირადი ექიმი გეტყვი. შეიძლება რომ ისაუბროთ ანტიმილერის ჰორმონზე, ნორმა რა არის და დავსვათ. ანტიმილერის ჰორმონი, ეს არის ერთ-ერთი, არა ერთად ერთი, არამედ ერთ-ერთი მაჩვენებელი იმისა, თუ როგორი მარაგი და ხარისხია კვერცხუჯრედების ქალის ორგანიზმში. თქვენ იცით, რომ ქალი იბადება კვერცხუჯრედების გარკვეული მარაგით საკვერცხეებში, რომელსაც ის ხარჯავს თავისი რეპროდუქციული ცხოვრების მანძილზე და როდესაც ის უკვე გაიხარჯება, ასე ვთქვათ, უკვე გამოილება, დგება მენოპაუზა, ანუ კლიმაქსის პერიოდი. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, თუ კვერცხუჯრედების მარაგი გამოილია, ცხადია ხო, გასაგებია, რომ განაყოფიერება ვერ მოხდება, ანუ არ არის კვერცხუჯრედი და სპერმატოზოიდი მას ვერ განაყოფიერებს, ორსულობა არ დადგება. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ასაკი ქალისთვის.
ხშირად იცით, ეს არის ძალიან ინდივიდუალური. არის რომ 40 წლის ასაკში კვერცხუჯრედების მარაგი და ხარისხი, ვთქვათ, ერთ ქალს შეიძლება ჰქონდეს გაცილებით უკეთესი, ვიდრე მეორე ქალს 35 წლის ასაკში. ხო? ამ დროს თითქოს და პირიქით უნდა იყოს, მაგრამ ეს ცალკეული შემთხვევებია, მაგრამ ზოგადად რას უფრო მეტია ასაკი ქალის, მით უფრო ნაკლებია დაურსულების შანსი, იმიტომ რომ ნაკლებია კვერცხუჯრედების მარაგი. იმისათვის რომ განსაზღვროთ მარაგი და ხარისხი როგორია, ჩვენ ძირითადად კეთდება ეს არის ანტიბიულერის ჰორმონი, რომელიც თქვენ ახსენეთ, ასევე FSH-ი არის, ესე იგი ფოლიკულ მასტიმულირებელი ჰორმონი, რომელსაც ვაკეთებთ, და ასევე ეხოსკოპიური მონაცემ გინეკოლოგიური ეხოსკოპია, სადაც უკვე ვიზუალურად ჩანს საკვერცხეებში ფოლიკულური აპარატის მდგომარეობა. არის კიდე ერთი ორი ჰორმონი, რომელიც შეიძლება, ანუ დიაგნოზი ისმება, უბრალოდ შეფასება ხდება რამდენიმე მაჩვენებლის მიხედვით. პირველ ადგილზე რასაკვირველია დგას ასაკი. ასაკი, ეხოსკოპიური მაჩვენებლები, ანტიმულერის ჰორმონი, FSH. ეს საკმარისია იმისთვის, რომ უკვე ვიცოდეთ, როგორია კვერცხუჯრედების მარაგი ქალთან და გვაქვს თუ არა შანსი საკუთარი კვერცხუჯრედით დაურსულების. გამარჯობათ, ხვდები 42 წლის აგვისტოში, ანუ მენსტრუაცია მიკლოს საგრძნობლად. გულისხმობ, თუ ადრე მქონდა 3 დღე, ეხლა მაქვს 2 დღე და შედარებით ცოტა. არის თუ არა ეს კვერცხუჯრედის ნაკლებობასთან დაკავშირებული? ნაკლებობის, ხო, მიხვდე და ანუ არის თუ არა ეს კვერცხუჯრედის ნაკლებობას ნიშნავს თუ არა ეს? ხელოვნს უკვე მესამედ ვიკეთებ. ხელოვნს იკეთებს თავისი კვერცხუჯრედი? ეს არის ფიზიოლოგიური თავისებურება, ანუ ეს არის ნორმა, როდესაც ქალს ემატება ასაკი და მცირდება მენსტრუალური გამონადენი და მცირდება მენსტრუაციის ხანგრძლივობაც. ეს ბუნებრივია, ეს ნორმალურია, იმიტომ რომ ნორმალურია დაბერება, ხო? ადამიანი უნდა დაბერდეს ასეათ. ეს იმას ნიშნავს, ქალი უნდა დაბერდეს, მას უნდა შეუმცირდეს კვერცხუჯრედების რაოდენობა, უნდა შემცირდეს მენსტრუალურის ხანგრძლივობა და რაოდენობა. მაგრამ რა შეეხება ქალბატონი, რომელიც გვეკითხება, შეიძლება თუ არა რომ აი ეს მენსტრუაცია უკვე თითქმის შეწყვეტილი, ან ზოგი იმასაც უკითხია, რომ საერთოდ არ აქვს მენსტრუაცია და უნდა რომ ქონდეს მენსტრუაცია, როგორ არ შეიძლება? არსებობს პრეპარატები, რომლითაც ჩვენ შეგვიძლია გამოვიწვიოთ ისეთი მენსტრუაციები, რომ აი როგორც იტყვიან ეს საათივით აწყობილი, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ თქვენ კვერცხუჯრედები აღდგება. ქალი, რომელიც კარგავს, ნებისმიერი ქალი, რომელიც კარგავს კვერცხუჯრედებს, ილევა, ხო, კვერცხუჯრედები იხარჯება ასაკიდან გამომდინარე. მათი აღდგენა არის შეუძლებელი. არ არსებობს ჯერჯერობით მსოფლიოში მეთოდი, რომლითაც შესაძლებელი არის ამ კვერცხუჯრედების აღდგენა. ამიტომაც არსებობს, რა არის გამოსავალი, თუ მკითხავთ, ხო, გამოსავალი ეს არის ინვიტრო განაყოფიერება დონორი კვერცხუჯრედით. შეგიძლიათ რომ ინსემინაციაზეც ცოტა მეტი ისალბოთ? რა არის ინსემინაცია? დიახ, იყო კითხვები ბოლო დღეებში, ჩვენი პოსტიდან გამომდინარე ეტყობა. ინსემინაცია ეს არის, როდესაც ხდება მამაკაცის სპერმის დამუშავება სპეციალური ხსნარებით და შეყვანა ქალის საშვილოსნოს ხრუში ორსულობის მიღწევის მიზნით. ეს განეკუთვნება, აი ესეთ უწოდებთ დამხმარე რეპროდუქციულ ტექნოლოგიას და რასაკვირველია, ის ამაღლებს უფრო დაურსულების შანსს. თუმცა ინსემინაციის ჩატარება ყველასთვის არ არის რეკომენდირებული,
რადგან ის მოითხოვს აუცილებელ პირობებს, რომელიც უნდა ქონდეს ქალს. აი მაგალითად, უნდა იყოს მილები გამტარი, ჯანმრთელი, საკვერცხლებში უნდა ქონდეს კვერცხუჯრედების საკმარისი მარაგი და სპერმის ხარისხი უნდა იყოს ნორმასთან მიახლოებული მაინც. მაგალითად, აი ყველაზე ხშირად როდის ხმარობთ, როდის ვიყენებთ ჩვენ ამ მეთოდს გეტყვით? მაშინ, როდესაც ჩემს პრაქტიკაში გეტყვით, მაშინ, როდესაც მაგალითად გამოვიკვლიეთ ქალი აბსოლუტურად ყველაფერი ნორმალური, ან იყო პრობლემა და მოვაწესრიგეთ, მაგრამ მამაკაცთან რჩება პრობლემა, სპერმის თვითონ ხარისხი არის ნორმალური, მაგრამ რაოდენობაა ცოტა. აი რაოდენობასაც აქვს მნიშვნელობა ეაკულატვის, თუ ის არის 3, ნუ ნორმა არის სადღაც 2-დან 5-ამდე. თუ ის არის 1 მილილიტრი, ან 1 მილილიტრზე ნაკლები, ამ რაოდენობით, მიუხედავად იმისა, რომ შიგნით კონცენტრაცია სპერმატოზოიდების კარგია, ურსულობის დადგომის შანსი ძალიან დაბალია. ამიტომ აქ პირდაპირ რეკომენდაციაა, რომ ამ მცირე მოცულობის სპერმის დამუშავება მოხდეს და შეყვანა პირდაპირ საშვილოსნო სხულში. ანუ ჩვენ მარტივად რო წარმოვიდგინოთ, ვუმოკლებთ გზას სპერმას კვერცხუჯრედამდე. დანარჩენი უკვე იქ თავისით ხდება. მაქს პერიოდულად დღის და ღამის განმავლობაში 15-20 წუთიანი ტკივილი. პერიოდული ტკივილი. ეს ციკლის მოსვლამდე 2 კვირა დადრე. რა შეიძლება იყოს? ალბათ ოვულაციურ პერიოდზე ემთხოვა 2 კვირა დადრე ციკლამდე. დღის და ღამის განმავლობაში. იცით რა არის? თუ აქ საუბარია წელის მუცლის ტკივილზე, აი ესეთ ყრუ ტკივილზე, შეიძლება ცოტა უფრო ძლიერზედაც, და ეს ხდება ყოველთვის 2 კვირით ადრე მენსტრუაციის დაწყებამდე, დიდი ვარაუდით ეს არის ტკივილი ოვულაციის დროს. ოვულაცია, იცით რა არის? ეს არის, როდესაც საკვერცხლიდან ხდება კვერცხუჯრედის გამოსვლა. და არის შემთხვევები, არც თუ ისე იშვიათად, როდესაც ქალები ამას გრძნობენ ტკივილის სახით. თუმცა დაზუსტებით ამას ვერ გეტყვით, ამ კონკრეტულ შემთხვევაში რომ გაიგოთ რა შეასახმე, საჭიროა აი როდესაც გექნებათ ეს ტკივილი, მაშინ მიბრძანდეთ ექიმთან და ეხოსკოპიურად უკვე დადგინდება ეს ოვულაციის პერიოდია თუ რა ხდება. ისევ რამოდენიმე კითხვა შემოვიდა ბათუმში კონსულტაციასთან დაკავშირებით. ბათუმში აუცილებლად მექნება კონსულტაცია, მე თვითონაც მაქვს ძალიან დიდი სურვილი და იმდენი რეკავს და იმდენი წერს. ისევ დამოკიდებული ვართ იმ მდგომარეობაზე, რომელიც არის შექმნილი ამ პანდემიიდან გამომდინარე. როგორც კი გვექნება ამის შესაძლებლობა და საშუალება და უფლება, ასე ვთქვათ, აი მაშინ ჩვენ ამას ნასაკვირველია ჩამოვალ და ჩავატარებ კონსულტაციებს და ეხოსკოპიებს ბათუმშიც და ზუგდიდშიც, როგორც ადრე ვატარებდი. მანამდე, იცით რა არის, უკვე ძალიან ბევრი სარგებლობს ონლაინ კონსულტაციებით ჩემთან. აი ესეთი, როგორც ახლა მე გესაუბრებით, თქვენ ბევრი ხართ, მაგრამ აი ესე პირადი საუბრები, ონლაინ კონსულტაციები მაქვს საკმაოდ აქტიურად და ვისაც გაქვთ სურვილი, შეგიძლიათ ჩაეწეროთ. ამისთვის საჭიროა ჩვეულებრივ დარეკოთ ჩვენი კლინიკის ნომერზე, იცით, მითითებული იქნება ალბათ პოსტის თავში და ჩვენს გვერდზე, და ჩაეწეროთ ონლაინ კონსულტაციაზე, ონლაინ ვიდეო კონსულტაცია დავაკვათ. ეს მათთვის, ვინც არიან განსაკუთრებულად ესე შორიდან და ვერ ახერხებენ ჩამოსვლას, კი, გასაგებია რაღაცა პერიოდში მაინც შეიძლება დადგეს აუცილებლობა, შეიძლება კი არა დადგება, რომ ის ჩამოვიდეს და უკვე რაიმე გამოკვლევა ჩავატაროთ, მაგრამ ის რომ ჩვენ წინასწარ ანამნეს გავიგებ, ისტორიას უკვე გავესაუბრები, გავეცნობ იმ გამოკვლევებს, რომელიც პაციენტს აქვს ჩატარებული, უკვე აქედან გარკვეულ შეფასებას მივცემ და გადავწყვეტ შემდგომ ეტაპს, როგორ უნდა ვიმოქმედოთ და შემდეგ ამასობაში იმედია, რომ ყველაფერი გაიხსნება. დიახ. აი
პაციენტს აქვს დიაგნოზი ენდომეტრიომის ჯირკოვან სტრონული პოლიპები, ენდომეტრიომის ატიპიური ჰიპერპლაზია. ხო, ეს ალბათ კითხულობს პაციენტი ჰისტომორფოლოგიურ დასკვნას დიახ, ხო, ნუ ჩვეულებრივად ეს არის ჰისტომორფოლოგიური დასკვნა, რომელიც მან გაიკეთა ან გამოფხეკის საშვილოსნოს ხუს გამოხეკის ან ჰისტეროსკოპიის შემდეგ. კი. და კითხვაში მდგომარეობს. უბრალოდ დიაგნოზზე უთხრათ. დიაგნოზის შესახებ აი ამის განხილვა უნდა მოხდეს იმ ექიმთან, ვისთანაც თქვენ ჩაიტარეთ ეს პროცედურა თავისთავად. ხო? იქ მე ხარ როგორც მივხვდი, ეს არის პოლიპი, ჯირკვლოვანი, ну, ეს არ არის აქ ერთ-ერთი მთავარი მომენტი წარმოადგენს იმას, რომ არ იყოს ონკოლოგია, თქვა, ონკოლოგია თუ იქ ცოტა სხვა მიდგომა, თუ არ არის ონკოლოგია და უბრალოდ პოლიპი იყო ჯირკვლოვანი და მოხდა მისი მოშორება, ძალიან კარგი, ესე იგი მოხდა მოცილება და ის იმედია, რომ მეორედ აღარ განვითარდება. ენდომეტრიუმის ბიოპსია, იცით ხო, რა კითხვა კონკრეტულად როგორ არის? აკეთებ თუ არა თქვენ კლინიკაში და რა დროს კეთდება ენდომეტრიუმის ბიოპსია? ენდომეტრიუმის ბიოპსიას, იცით რა არის? ჩვენ ენდომეტრიუმის ბიოპსიას ვაკეთებთ კი გარკვეულ შემთხვევებში, საშვილოსნოს ყელის ბიოპსიასაც ვაკეთებთ. რა შემთხვევაში კეთდება? ძალიან ბევრი პრობლემის შემთხვევაში ეს გამოკვლევების შედეგად კიდება. ხო, ესე პირდაპირ ენდომეტრიუმის ბიოპსია მინდა ან საშვილოსნოს ყელის, ესე არა, ეს უბრალოდ როდესაც კეთდება სტანდარტული გინეკოლოგიური კვლევები და იქიდან გამომდინარე გვაქვს ეჭვი რაღაცა პათოლოგიაზე, აი მაშინ უკვე გადავდივართ უფრო ღრმა კვლევაზე. აი მაგალითად მე ხა შეგახსენებთ, ისევ გვაქვს ჩვენ გვერდზე და შეგიძლიათ ნახოთ, ჩვენ განვაახლეთ აქციები პროფილაქტიკური გინეკოლოგიური გამოკვლევების, რომლებშიც შედის საკმაოდ ბევრი გამოკვლევა, ეს არის ეხოსკოპიური კვლევების სრულის კომპლექსი, ანუ ფარისებლი, სარძევე გინეკოლოგიური ეხოსკოპია, პაპ ტესტი, კოლპოსკოპია, ნაცხის ანალიზი ინფექციებზე. და აი ეს კომპლექსური კვლევები კეთდება სწორედ იმიტომ, რომ დროულად მოხდეს რაიმე ისეთი პათოლოგიის გამოვლენა, რომელმაც შეიძლება მომავალში პრობლემა შეუქმნას ქალს. აი ეს გინეკოლოგიური გამოკვლევები არის ის, რაც ჭირდება ყველა ქალს, რომელიც არის აბსოლუტურად პრაქტიკულად ჯანმრთელი და არაფერი არ აწუხებს წელიწადში ერთხელ. ამიტომ ჩვენ ფაქტიურად თითქმის ყოველთვის გვაქვს ესეთი მსგავსი აქციები. შეგიძლიათ ზოგადად ისაუბროთ ბევრი კითხვა არის ორსულობასა და დედის ასაკს შორის. ანუ რა ასაკზე უკვე აღარ შეიძლება ქალს დაორსულება? ესეთი ასაკი რთულია, რომ ითქვას, რომ მაგალითად 40 წლამდე შეუძლია, ხო გესმით, არა 40 წლამდე შეუძლია, 40 წლის რო შესრულდება, არ შეუძლია, ეს ერთი ინდივიდუალურია, მაგრამ ზოგადად ვიტყვი, რომ რაც მეტია ქალის ასაკი, მით უფრო ნაკლებია დაორსულების შანსი. ყველაზე უფრო მაღალი, აი ესეთი სტატისტიკურად ყველაზე უფრო კარგი დრო, თქვათ, ორსულობისთვის რა ასაკია, ეს არის სადღაც 25 წელი, ხო? ну 25 წლის მერე ნელ-ნელა, ძალიან ნელა ხდება შემცირება ორსულობის უნარის, იმიტომ რომ ცირდება კვერცხუჯრედების რაოდენობა. 30 წლის შემდეგ უფრო ჩქარდება, უფრო დამრეცი, ეს არის მრუდი, ასე ვთქვათ. აი ბუდის სახით რო წარმოვიდგინოთ, ხო, რაც უფრო მატულობს ასაკი, მით უფრო მცირდება ეს კვერცხუჯრედების რაოდენობა. აი ძალიან სწრაფად კვერცხუჯრედების განლევა ხდება 40 წლის ასაკის შემდეგ. ძალიან სწრაფად ხდება. აი მაგალითად 40 წლიდან 42 წლამდე, ანუ 40-დან 45 წლამდე რასაც კარგავს ქალი, აი ესე პრიმიტიულად რო წარმოვიდგინოთ, ხო, დაახლოებით იმდენივეს, რამდენსაც მთელი რეპროდუქციული ასაკის განმავლობაში.
ეხლა რა საკამდე შეიძლება დაუსრულდეს რთული საქმელი აქვს ცალკეული შემთხვევები არის რომ 57-58 წლის ასაკშიც ქალი თავისით დაუსრულებლა ფიზიოლოგიურად მაგრამ როგორც წესი 99% შემთხვევაში როდესაც მოდის ექიმთან 45 წლის ქალი და აქვს თქვათ 10 წლის უშვილობა იქ უმეტეს შემთხვევაში საბოლოო ჯამში მაინც მივდივართ ჩვენ ინვიტრო განაყოფიერებისკენ დონორი კვერცხუჯრედით რადგან კვერცხუჯრედების რაოდენობა არის ძალიან ცოტა ან არ არის და კიდევ წინა კითხვები იყო ერთ რაღაც მინდა აღნიშნო რომ როდესაც კითხულობენ აი მენსტრუაციაზე ასაკი როდესაც ემატება ქალს მენსტრუაციები მას უმცირდება კი მაგრამ შეიძლება მაინც კონდეს მენსტრუაციები ხო 40-42 წლის ასაკში 44-45 წლის ასაკშიც კი ქალებს აქვთ მოწესრიგებული ციკლი მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას რომ მას კვერცხუჯრედების მარაგი აქვს საკმარისი ანუ მენსტრუაცია ამას არ განსაზღვრავს მენსტრუაციის შეწყვეტა და უფრო გვიან ხდება უფრო სწორად წინ უსრებს მას აი ამ კვერცხუჯრედების მარაგის გამოლევა და აი მერე უკვე რაღაცა პერიოდში საერთოდ წყდება მენსტრუაცია ორსულობის შეწყვეტა ჰისტოლოგიის პასუხი მომიდა მწვავე დეციდიუტიში. ხო, ნუ ასება ათების ფორმა. რა ნიშნავს ეს პასუხი? ესეც ჰისტომორფოლოგიური დასკვნის დანარი ამოღებული ეს ტერმინი. ეს ნიშნავს ანთებას. რაც ამბობთ. ანთებით პროცესს. ქსოვილის. ტესტი რო დადების არჩვენებს ორსულობის ტესტი და მეორე დღეს ხეგე 500-ია. იყო ორსულობა თუ არა? ანუ ხეგე იკლებს ერთ დღეში? ხეგე იყო, როდის რამდენი იყო მითხარი? ტესტი იყო დადებითი, მეორე დღეს 500. მეორე დღეს იყო 500 ხეგე, ხო? დიახ. და რაუნდა იკლებთ ეს ვერ გავიგე. ანუ ხეგე იკლებს ერთ დღეში, ორი ხეგე არ უწერია, ანუ შედარებით. ხო, ნუ თვითონ კითხვა არის არასწორად დასმული. როდესაც არის ტესტი დადებითი და ხეგე მეორე დღეს არის 500, ჩვენიერია, ესეთი არის ორსულობა, მაგრამ ეს ორსულობა ვითარდება თუ არა, რომ გაიგო უკვე ნუ ერთი ეხოსკოპია არსებობს ამისთვის, მაგრამ ეხოსკოპიურად თუ არ ჩანს, ჩვენ განმეორებით ვაკეთებთ ხედეს რამდენიმე დღეში და ის და აუცილებლად უნდა დაფიქსირდეს გარკვეული მატება. შემსწავლობა და ჯერ არაფერი ანალიზი არ გამიკეთებია. რამ გამოიწვია, რა უნდა ჩავიტარო? ისიც არის და ყველა თავი ვისვანოთ, ანუ აინტერესებთ რა ტესტები უნდა ჩაიტარონ? რა რა გამოკლებები უნდა ჩაიტაროს ქალმა, რომელსაც შეუწყდა ორსულობა. ესე შევეცდები ესე ზოგადად თქვა, კონკრეტულად ყველა შემთხვევა ინდივიდუალური, ისე ვიმეორებ, მაგრამ ეს არის ყველა ის გინეკოლოგიური გამოკლება, რომელიც გჭირდება ყველა ქალს, რომელიც აპირებს ორსულობას, ხო? შეულებრივი გინეკოლოგიური ეხოსკოპია, სარძევე ფარისებლი, იქნება ეს რამდენიმე ჰორმონი, იქნება ეს ყელის გამოკლება, ინფექციების გამოკლება, მაგრამ თუ ქალს აქვს ანამნეში თვითნებითი შეწყვეტები, რამდენიმე 2-ზე მეტი მაგალითად ადრეულ ვადაზე, აქ ერთვება კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი გამოკლება, ეს არის ჰისტეროსკოპია. ჰისტეროსკოპია ისევ მეორდები, მაგრამ ვიცი რომ ახალი მაყურებლები შემოდიან, მსმენელები. ანუ ჰისტეროსკოპია ეს არის ენდოსკოპიური გამოკვლევა. ენდოსკოპია ქვია ნებისმიერ გამოკვლევას, სადაც გამოიყენება ვიდეო კამერა. აი ვიდეო კამერით ხდება შესვლა საშუალოსნოს ღრუში, მისი დათვალიერება და მაშინ რაიმე პათოლოგიური ცვლილებების გამოვლენის შემთხვევაში იქნება ეს პოლიპი, იქნება ეს შეხორცება თუ ტიხარი, მისი
მოცილება და მოწესრიგება. აბა 52 წლის. ასე ანტიფოსფოლიპიდურ სინდრომზეც ვაკეთებთ უბრალოდ გამოსარიცხად, თუმცა ეს ჩვენს მიდგომას არ ცვლის მომავალში. ერთი რამე მინდა დაემახსოვროთ, რომ თვითნებითი შეწყვეტები, როდესაც არის ანამნეში, ხო, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ორსულობის მართვას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. აი როდესაც დადგება, რასაკვირველია, ორსულობის აქ არის ორი ეტაპი, ერთი არის ორსულობის მომზადება ორსულობისთვის და შემდეგ ორსულობის მართვა. მართვა არის ცოტა ისეთი სპეციფიური, არის უფრო მეტი მეთვალყურეობა ჭირდება ესეთ ორსულს და უფრო ხშირად ჭირდება მას როგორც ეხოსკოპიური, ასევე ლაბორატორიული კონტროლი. ერთი საათი გავიდა თუ? სამი წუთი დაგვრჩა. ხო, მაშინ უნდა დავამთავროთ. ბევრი კითხვა კიდევ შემოსული, მაგრამ რამოდენიმე კითხვა ინბოქსშიც იყო. ადმინისტრაციული ციკლის არეულსთან დაკავშირებით თინეიჯერებში. რამოდენიმე პაციენტმა მოგწერა 14-15 16 წლის გადაცემა. საყურადღებოა. კი, ნამდვილად საყურადღებოა, მით უმეტეს დღევანდელ დროში. მით უმეტეს თუ ესე იგი მე თუ ვიტყვირო თუ წონის ჭარბი წონაც არის ამავე დროს, თუმცა ეს იმას არნიშნავს, რომ თუ ჭარბი წონა არ არის, ყურადღება არ მივაქციოთ. საყურადღებოა ნამდვილად. არასდროს არ ვემხრობი იმ მიდგომას, როდესაც ამბობენ, რომ არაუშავს ჩაუდგება წესრიგში, დაელოდე, არ არის სწორი. თუ გოგონას 14-15 16 წლის ასაკში აქვს მენსტრუაციის გადაცდენები ან პირიქით ხშირი მენსტრუაციები, მაშინ უნდა მიმართოთ ექიმს, გინეკოლოგს, რეპროდუქტოლოგს. რეპროდუქტოლოგიც მართავს ამ სიტუაციას, დიახ. თუ კიდე გვაქვს ერთ კითხვაზე, დიახ, გვიური არის ამაზეც. საკენსრო ყვეთა როცა აქვთ გაკეთებული, რამდენი ხალხი უნდა დაიცადოს ხალხმა, რომ მეორეჯერ გაჩინოს? Ну, ეს ახლა მეანების საკითხია, ეს უკვე მეანმა უნდა გირჩიოთ, ეს ჩემი კომპეტენცია არ არის, თუმცა ვიცით, რომ ну, ორი წელი მაინ ერთი წელი მაინც უნდა იყოს გასონილი მინიმუმ, თუ მეტი არა, ორიც. Ну, იყო ადრე სამი წელი იყო. ახლა არის შემთხვევები კი, რომ ვთქვათ, საკეის რო იმშობიარა და რამდენიმე თვეში ისევ დაორსულდა. არ არის კარგი, მაგრამ ამავე დროს ეს არ არის მის ჩვენება, რომ აბორტი გაკეთდეს და შეწყდეს ორსულობა. აქ უკვე ჭირდება მეანის პირადი ექიმის ჩართვა და უკვე ინდივიდუალურად პაციენტის მდგომარეობის განხილვა. კიდე გვაქვს რას ერთ საათზე? რამეს ხო ერთი შეკითხვა და რამოდენჯერ მოგწერა პაციენტი? აბა 52 წლის ამერია, ერთი წელია ციკლი, იანვრის შემდეგ არ მოუსვრია. როგორ მოიქცა რომ ციკლი მოვიყვანო? რა პრეპარატი? რა, იცით რა არის? პრეპარატს მე ვერ დაგინიშნავთ აქედან, ეს ერთი. მეორე მექნება შეკითხვა, ეხლა ესე პირად კონსულტაციაზე რო ვიშლეთ, გითხავდით რატომ გინდათ რომ მოგივიდეთ მენსტრუაცია, ხო? მენსტრუაცია მენსტრუაცია არ ნიშნავს იმას, რომ თქვენ იბრუნებთ შვილოსნობის უნარს, თუ ის თქვენ არ გაქვთ, ანუ თქვენ იბრუნებთ გვერდსუჯეტებს. ეს არის ბუნებრივი პროცესი, ეს არის ფიზიოლოგია ადამიანის, ადამიანის ორგანიზმი ბერდება, ცირდება კვერცხუჯრედების რაოდენობა და მენსტრუაციები იკლებს და იშვიათდება, ასე ვთქვათ. მაგრამ კიდე ერთი მომენტი, რომ მართალია, ეხლა 42 წლის ქალს, ხო, იშვიათი აქვს მენსტრუაცია, მე როგორც მეხვდი. გადასდენა. ხო, გადაუსდა მენსტრუაცია. ნებისმიერ შემთხვევაში უნდა მიბრძანდეთ ექიმთან იმისათვის, რომ გაარკვიოს მიზეზი, რა არის მენსტრუაციის გადასდენის მიზეზი. შეიძლება სულაც არ იყოს ეს დაკავშირებული კვერცხუჯრედების ვთქვათ, განლევასთან, არამედ იყოს სხვა პრობლემა რაღაც, ხო? ამიტომ ჯერ დიაგნოზი უნდა დაისვას, ნებისმიერ შემთხვევაში უნდა მოგზანდეთ კონსულტაციაზე. აქ დაგჭირდებათ ეხოსკოპიური გამოკვლევას და შემდეგ უკვე აი დიაგნოზი რო დაისმება, რატო იყო, რატოა ეს გადაცდენები, აი მის მერე უკვე მოგცემთ რეკომენდაციებს. იგივე პაციენტმა დაამატა, რომ აქვს წამოხურებები.
ხო, ნუ წამოხურებებიც ერთ-ერთი კლინიკური გამოვლინებაა, აი ამ მენოპაუზის, როდესაც მცირდება კვერცხუჯრედების რაოდენობა, ეს უკვე არის აი ესეთი რეაქცია, საძლევს ორგანიზმი გარკვეული ჰორმონების, ძირითადად ეს არის ესტროგენების ნაკლებობა, რომელიც იწვევს ამ წამოხურებას. აი ეს წამოხურება არის ძალიან დიდი პრობლემა, ვიტყოდი, ფსიქოლოგიური და ისედაც ხო ფიზიკურად ქალისთვის, და არის ქალები, რომლებიც ითმენენ ამ წამოხურებას, ალებს, ამ ოფლიანობას კლიმაქსის პერიოდში. მე არ ვურჩევდი, იმიტომ რომ დღეს არსებობს ძალიან კარგი პრეპარატები, კარგი შესაძლებლობები, აქ მიდგომა კომპლექსურია, მხოლოდ მედიკამენტით არ წყდება ეს პრობლემა, ამიტომ მე გირჩევთ, რომ მიმართოთ ექიმს, რომ თქვენი ცხოვრება გახადოს უფრო ხარისხიანი, აი ამ ყოველგვარი ალების და იმის გარეშე შეხურებების, რომელიც ახასიათებს კლიმაქსს. კარგით, დღეს რაღაცა ბევრი კითხვები იყო ორსულობაზეც, გინეკოლოგიაზეც, რა ვიცი, ყველა უფრო ფართოვის მოიცავით. ძალიან დიდი მადლობა შეკითხვებისთვის, ჩვენი დრო უკვე ამოიწურა. მე დაგემშვიდობებით, მადლობთ შეკითხვებისთვის. შევეცდები რომ გიპასუხოთ, შეგიძლიათ მესენჯერში ან პირადში და გამოაგზავნოთ. მინდა გითხრათ, რომ არსებობს კლინიკის ფეიჯი, აი სადაც ძირითადად მიდის ახლა ჩვენი ლაივი, და არსებობს კიდე ჩემი პირადი პროფილი, და არსებობს უფრო პროფილი კი არა, ჩემი პირადი ფეიჯი, ანუ მანენა მგალობლიშვილის ფეიჯი, სადაც ასევე შეგიძლიათ გამოაგზავნოთ შეკითხვები, და მე შევეცდები რომ ყველას გიპასუხოთ. ან ჩაეწერეთ ვიდეო კონსულტაციაზე. კლინიკა მუშაობს სრული დატვირთვით და შეგიძლიათ წინასწარი ჩაწერით, მობრძანდეთ ვიზიტზე. კარგად ზანდებოდეთ, მადლობა ყურადღებისთვის.